მოგესალმებით, მეგობრებო, თქვენთან არის არქიმაი კროზენს. ვიცი, ძალიან ძალიან დიდი ხანი არ ყოფილვართ ერთად, სათევზაოთ არ ვიყავით. დღეს ვართ მეგობართან ერთად კუსჩუ ლეიგზე. რა შეეხება ჩვენ ანკესებს, ორ-ორი ანკესი გვაქვს ფიდერის მონტაჟით, რა თქმა უნდა. დასაკვება გერკულესი და რაღაცეები, G-Stream-ის ერთი პარკი გვაქვს კიდე, მაგაში უნდა აურიოთ და რავი, ნახოთ რა იქნება. კაი ამინდია, ოდნავცივა, ქარი დაახლოებით, ნუ აი გაჭიმე გამოჭიმე 2 მეტრო წამში და ნახოთ რა დღე გველის და არ გადართოთ. მეგობრებო, აი ჩავაგდეთ ანკესები. ერთი ფიდერი მაქვს ჭიით და დანარჩენი სიმინდით. ასევე იქითაც არის ჭია და სიმინდი. ცოტა-ცოტა სხვა საკვებურებია და მონტაჟებია, მაგრამ ძირითადად ფიდერით ვიჭერთ. ნახოთ რა იქნება. ჯერჯობით არის აი ჩვენ ვართ და იქით ბიჭები არიან რა კიდე. ახლა უნდა ვჭამოთ პური და რავი, როგორც რამე საინტერესო იქნება, გამოვალთ ეთერში. ნახევარზე მეტი შეიძლება დაში. აი ეგ მომენტი, მეგობრებო, აი ეგ მომენტი, ჩაგდებული რო გაგდა. ამას რა ჯობია, აი მითხარით. ვითმე არ ვიღებ თევზიც. და. და ნახეთ, აბა. აპა. უფ. ება. ეგონია რა. ხილათ. კილო. აა, კილომდე. არა, კილოზე მეტი. არა, კილო არ იქნება. როგორ არა? ამას არა იქნება. 1800 გრამი ნარგად. რა, კაი ბიჭია. ხო, ეგ ხო. ამას თუ გამწუწა. დავიდის მაგანაც. ესე იგი, მეგობრებო, უკვე არის პირველი საათია თითქმის. აი სტანდარტული ზომები არის გაჩერებული, აი 2 კილომდე. ახლა საინტერესო რა არის? დარტყმა იყო ალბათ 2-ჯერ, 3-ჯერ დაჯდა დიდი თევზი. მე ვამბობ 3-4 კილოზე მეტი და ეგრევე წავიდა. ანუ სხვანაირად დაიწყო აღება. ხო, აქედან გამომდინარე, მაინც ვინც მოხვალთ აქა ყურადღებით იყავით, იმიტომ რომ აი 12-ის მერე ჩერდება და უფრო დიდი თევზი შემოდის, არ ვიცი. რასანაა დაკავშირებული? ხო, ადგილებს აი ყველგან არ აქტიური. ხო. ჩვენ მაგალითად ყველგან არისო დათმები, არის ვარნაი არაფერი შეუცვალი ადგილი და ასე შეიძლება დაიჭირე და ეს მაგდენ შეიძლება იყოს. ხო. ნატი დაუშვით, ნატი შეიძლება. ხო, ახლა მაგალითად აქ ვართ, სადაც უფრო თხელი წყალი არის. ხვდებით? იქ უფრო პასიურობს. იქ სიღმი არის იქეთ ამარჯვენა მხარეს. ჩვენ ვართ ადმინისტრაციის მხარეს. ნუ აი აქეთ აი. აქეთ ვართ. ხო და ეგეუნები დაჯდა თევზი. მივიც პაცეჩკა, მაგრამ ეგრევე წავიდა.
არ ველოდებოდით რომ არანაირი არაფერი ჩვეულებრივი კლასიკური ასე ფიდერი ხო კლასიკური ფიდერი ისტრიმი რა ხო და ესე რა ნახოთ შეიძლება დავიჭიროთ რომ დიდი მეგობრებო, ესე იგი ჩვენთან არწე შემოდიოდა კითხვები. როგორ ამოვიყვანოთ, როდესაც ცოტა მოზრდილი თევზია და შოუცეკვაში რო არ წავედით. პირველ რიგში მეგობრებო, ანკესი უნდა დაიჭიროთ ემას. ანუ აი ესე არ უნდა იყოს. ესე უნდა იყოს. უნდა იყოს ესე. არ გაგიზვრესე. აა, თუ გამიზრეო, მაშინ წავედი. ეგეს მეორე ათამაშეთ ფიქციონი. ძალიან მნიშვნელოვანი. ი. ან დასაწყისში უფრო მოუშვით, იმიტომ რომ თევზი უფრო ძლიერია. შეშინებულია. ხო, როდესაც უფრო ახლოს მოდის, ნელ-ნელა შეუკან. ძალში როდესაც გრძნობ ძალიან მიად გაუშვით. აი, რო არ მოდის, ცოტა უშვებ. თავარი არის ჩქარი. იმიტომ რომ ხოლმე საზანს ელოდები რამდენიმე საათია და დაგიჯდება და შუა ცეკვაში რომ მიდის, მაგი არაა კაი. როდესაც უკვე ახლოს აეცადეთ რომ ჩაკლაპოს ჰაერი, ერთ-ერთ ორჯერ დასოსდება. ახლა მაგას ამას ვიგებ, აი, ერთ-ერთ საზანია. ხო, საზანი. ერთი ჩაკლა. ახლა უფრო დაწყნანდი. რა თქმა უნდა, ყველა თევზს თავისი მუღამი აქვს, მაგალითად ლოქო დასაწყისში აქტიური, მე ტილოსავით მოდის. აი გაუშვიდე, გაუშვით. მაგალითად რა ქვია მაგას, თეთრი ამური. თეთრი ამური ახლოს არის, როდესაც ახლოს მოდის, ის ვაფშე გიждდება. საერთოდ გიждდება. ამიტომ просто დრო ჭირდება, ერთხელ სამჯერ გააკეთებ და უკვე მე დაამუღამე. ამა. რა თქმა უნდა, ერთი ორი ხელი არ იქნება ზედმეტი, როდესაც კაი თევზი ჯდება თქვენ. აი ეგეთი ამბებია მეგობრებო. ნახეთ რა სილამაზეა. ნახეთ. გაჩვენეთ. აი ეგეთი ლამაზე. ეგ ცოტა პატარაა და შეგვიძლია გავუშვათ. ხო, ეს კილომდეა, მაინც გავუშვებ, არის? კი. გავუშვოთ პატარა კაცი. ენგარი, ჩვენიერი. მეგობრებო, ეგეთი კიდე ერთი საზანი დაჭდა. აი ეგეთი ზომიდან ჯერ და უფრო ზევით მოძდეს თევზი, მაგრამ საკმაოდ ძლიერია, საკმაოდ ძლიერია და რავი, აი ვისვენებთ. ხოდა. Ну, ახლა ეგ პატარა არის, მაგას გაუშვებთ. ხოდა ეგეთი ამბებია. ვეღარ ვასწრებ კამერის ჩართვას, იმიტომ აცაბაცა დავბივართ მაგ იმით პაცაკით. ახლა გაგიშვებ ძმა. ბიჭო, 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 რა გიჟია. კარგად, კარგად. უფ, ერთ სიტყვით მეგობრებო, ძალიან მაგარია. იმენა ვისვენებთ რა. დიდი ხანი რაღაც რო გენატრება და გააკეთებ. აი ეგ მომენტია ზუსტად ახლა. მეგობრებო, ჩვენ დავამთავრეთ თევზაობა. ანუ რაც ავწონეთ, ძალიან გვაინტერესებდა. ჯამში აღმოჩნდა 16 კილო
და რაც გაუშვით, ну, სავარაუდოდ ამდენიმე იქნებოდა რა, ამდენიმე. ეგ გამოდის თითქმის ну, 30-32 კილო. იტო ბოლოში უკვე ისე ხანსურათებს ვიღებდით ხან რაღაცა, მაგრამ ну, აი გაჭიმეთ, გამოჭიმეთ 30 კილო დავიჭირეთ, რომ დავამგვარლოთ და შვენიერი დღე გავატარეთ, მართლა არ მოველოდებოდი. მაგრამ აი დღის მეორე ნახევარში უკვე გაფუჭდა ამინდი, თევზი უფრო ფასიური გახდა და ქარი ჩამოვარდა. სავარაუდოდ ხვალე შეიძლება ადგილი, так что ეგეთი ამბებია. კარგით, არ დაგავიწყოთ, რომ დააჭიოთ ღილაკს like and dislike, თქვენი ნება არის და ახალ შეხვედრამდე თევზაობაზე.